საქართველოს ნაკრებმა ამხანაგურმა ჩი ისტორიული გამარჯვება მოიპოვა. ქართველმა ფეხბურთელებმა ესპანეთთან სტუმრად ამხანაგური მატჩი გამართეს. პირველი ტაიმი საქართველოს ეროვნული ნაკრების უპირატესობით ანგარიშით 1-0 დასრულდა. ესპანეთის კარში პირველი გოლი მატჩის მე-40 წუთზე თორნიკე ოქრიაშვილმა გაიტანა, თუმცა ანგარიში არც მეორე ტაიმში შეცვლილა. ამხანაგური მატჩი ევროპის შესარჩევი ტურის ფარგლებში მადრიდში გაიმართა. მთლიანობაში ძალიან რთული თამაში გამოვიდა, ესპანეთი მთელი თამაშის განმავლობაში ფლობდა უპირატესობას, მაგრამ კარგად ვიდექით, ასე ვთქვათ, შევიკარით ზონები, არ გავხსენით ესპანეთს, არ მივიცი თამაშის საშუალება. Ну, კონცერტებზე ავაწყე თამაში და მე ვფიქრობ, რომ კარგად ვითამაშეთ და გავიმარჯვეთ და ქართულ ხალხს დავამტკიცეთ, რომ თამაში შეგვიძლია. Я ყველა ერთად დავდექით, ყველა ყველაფერი ჩავდეთ იმისთვის, რომ შემოგვეტრიალებინა ხალხი ჩვენსკენ და რა თქმა უნდა, ვისაც გაუხარდა წრფელი გული, როგორც ჩვენ გაგვიხარდა, დიდი მადლობა მინდა მოუხარდა, ვისაც არა კიდე მინდა უსურო, რომ შემოტრიალებინა ჩვენსკენ და პატარა ქვეყანა ვარ და რაც შეიძლება და გოჩი დავდგონი, იმიტომ რომ ჩვენ მათი ხარა ჭერა გჭირდება. ბოლო თამაში ესე რომ დავასრულე, ძალიან დიდი იმედს გვაძლევს ყველა ფეხბურთელს და ალბათ აი ესე სასიხარულო გამარჯვება იყო ალბათ მთელი საქართველოსთვის, იმიტომ რომ ალბათ სოფლიო ჩემპიონობისთვის მოგვიგია საერთოდ.